საქართველოს შესასვლელი ინდუსტრიის მრავალმხრივი და სრულ მასშტაბიანი კვლევის ჩატარება იგეგმება. კვლევა ბიზნეს კვლევების სახლის ინიციატივი დაიწყება, რომლის მიზანიც საზღვაო ტრანსპორტის, როგორც დარგის განვითარება და პრიორიტეტების განსაზღვრა. გუშინ საბეთხთან დაკავშირებით პირველი სამუშაო შეხვედრა ბათუმის საზღვაო სატრანსპორტო სააგენტოში გაიმართა. Ჩვენ გვინდა, რომ მაქსიმალურად ყოველთვისმოსული კვლევა იყოს, რომელიც შეეხება როგორც განათლებას საზღვაო სფეროში, ზოგადად საზღვაო ინდუსტრიას დასაქმებას სამმართველოთ, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ, რომ საქართველოსთვის უმნიშვნელოვანესი მიმართულება არის შავი ზღვის პოტენციალის გამოყენება. სამომცად გვინდა, რომ ამ კუთხით დისკუსია მაქსიმალურად ფართოდ გავშაროთ და კვლევის ინიცირების მიზანიც სწორედ ეს არის, რომელსაც სააგენტო ძალიან დადებითად გამოეხმაურა. სწორედ ამიტომ გვინდოდა სააგენტოსთან ამ საკითხის განხილვა. ეს იქნება სრულფასოვანი და ყოვლისმომცველი სწრაფი კვლევა იმისათვის, რომ იდენტიფიცირება მოხდეს საზღვაო სფეროში არსებულ გამოწვევებს და ასევე საჭიროებებს. საზღვაო ტრანსპორტის სააგენტო აქტიურად იქნება აღნიშნულ პროცესში ჩართული და შესაბამისად ჩვენ ყველანაირად შეუწყობთ ხელს ჩვენ, როგორც ტექნიკურმა რეგულირების კუთხით, იმისათვის, რომ კვლევა იყოს სრულყოფილი.